მოგესალმებით bir Radio Marneulis Facebook გამომწერება. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით კიზილაძლოში ნომერ 58 საუბნო საარჩევნო კომისიასთან, სადაც რამდენიმე წუთის წინ დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი, როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დამკვირვებელი აცხადებს კიზილაძლოს მაჟორიტარმა კანდიდატმა ქართული ოცნებიდან ის მას ფიზიკურად გაუსწორდა და შევეცდები ახლა გავესაუბრო თავად გაზარალებულს. გამარჯობა. Ქართული თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ რა მოხდა? Русский знаете? Да. Можете сказать, что произошло? Ну, это случилось с утра тоже. Двоих поймал, даже представитель сказал, что это не должен здесь голосовать. Меня успокоили, ладно, да, оставь, оставь. Полчаса назад здесь еще двоих поймал. Я говорю, это не здесь должен голосовать. Ну, они убежали, потом это пришел кандидат Жейхан Чоударов, позвали сюда Владимир Чинев и сразу же ударили. А где произошло это? Где ударил? Вот сзади этой машины. Сзади этой машины. Это магистро Аряли. Ай, ехла хедаут кадршиц, რომ სასტრაფო დახმარების მანქანა მოვიდა. Ამ ადამიანს ჩაუტარებენ გამოკვლევას, როგორ არის, აი, მას შუბლის არეში ჰქონდა დაზიანებები, როგორ შევამჩნიე, და ასევე როგორც საცხადებს, სადახლოს უკაცრავად კიზილაძლოს მაჟორიტარი კანდიდატი ჯეიხუნ ჩოიდაროვი იყო აქ მოსული. რამდენჯერმე მოიყვანა ჩოიდაროვმა ისეთი ადამიანები, ვისაც არ ჰქონდა ხმის მიცემის უფლება, რაც დააფიქსირა ამ პიროვნებამ, მაგრამ მას შემდეგ, რაც უკვე მეორე და მესამედ გაიმეორა ჩოიდაროვმა აღნიშნული ფაქტი და მოიყვანა ისეთი პირები, ვინც არ იყვნენ რეგისტრირებული ამ უბანზე, როგორც ის დაზარალებული აცხადებს, მას შემდეგ გაიყვანეს გვერდზე და ფიზიკურად გაუსწორდნენ. აი ახლა პოლიციის წარმომადგენლებიც არიან მასულები. Როგორც ხედავთ ახლა კადრში სასწრაფო დახმარების ბრიგადასთან ერთად სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენლებიც არიან მოსულები. აქ არიან მოსულები ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც. სამედიცინო გამოკვლევებს უტარებენ ახლა დაზარალებულს. ახლა შევეცდები გავესაუბრო გიორგი მუმლაძეს. გიორგი, გამარჯობა. თუ შეიძლება რომ გითხრათ, პირდაპირ ეთერში ვარ, თუ შეიძლება რომ გითხრათ რა მოხდა დღეს აქ და რა ფაქტამ გამოიწვია? როგორც ჩვენთვის ცნობილია და ჩვენი წარმომადგენელი ნაციონალური მოძრაობის პარტიის წარმომადგენელი, რომელიც იმყოფებოდა 58 ნომერ 58 საარჩევნო უბანზე სოფელ კიზილაძლოში და ის თავის საქმეს ახორციელდა, მან საშუალება არ მისცა რომ აქ ორჯერ შემოეყვანათ პიროვნება, ანუ იაში კარუსელს შეუშალდნენ და ამაზე გამწარებული კიზილაძლოს მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატი თავს დაესხა ფიზიკურად სცემა. გამოვიძახთ ახლა პოლიცია, დაგვიანებით მოვიდა სასტრაფოს. ეს ადამიანი არ გული დავადმყოფი, ეს არის სრული ტერორი. წარმოიდგინეთ, ადამიანი იცავს ხმებს და ამ დროს მოდის ზონდერი, ჩვეულებრივი ტერორი, ეს ტერორი მეტია ზონდერი,
ზონდერი, რომელიც ეხლა ცდილობს რომ ეს ადამიანი დააშინოს, რომ შემდეგ აქ თავისუფლება მოიპოვონ და რაც უნდა ისაკუთრო. მაქსიმალურად მოწდებით რომ ჩავერთოთ, ყველა დაიცვათ, უბრალოდ მოსახლეობას მოუწოდებთ. იაქტიურეთ და თუ რამე მსგავსი ფაქტი იქნება, დაურეკეთ პოლიციას, გადაიღეთ ვიდეოები ფაქტები, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად სადახლოში გამომავლეთ პირდაპირ როგორ ხდება და ფულის გადაცემის ამბები და გაიქცენ ეს ადამიანები, ასევე როგორ ხდება არასწორი აგიტაცია იგივე სადახლოში, ასევე ფუტლიარში არის სიტუაცია არეული და კარუსელს აქვს ადგილი. იდეაში ჩვენ ხედავთ რომ ალგეთშიც დაახლოებით იგივე სიტუაცია, ამიტომ ყველას მოგიწოდებ, იაქტიურეთ, თქვენ რაც შეგიძლიათ გააკეთოთ. სხვა შანსი არ არის უბრალოდ. ესენი არიან მოძალადე კრიმინალები, რომელსაც უნდა თქვენ ხელისუფლება შეინარჩუნონ ძალადობით. აი ნამდვილად ძალად, აი ცხოვრების ფერმა რაც არის უბრალოდ ეგრე, რომ ძალის გამოყენებით დაგვაშვენ, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ყველანაირად ახლა ფაქტებს ვთვლით, რომ აღვნიშნოთ რაცა გვაქვს, რომ იგივე საერთაშორისო სამართლებრივ მისადას ვაჩვენოთ, რომ ეს არ არის არჩევნები. ეს არის ჩვეულებრივ შეიარაღებული ძალადობრივი ჯგუფების ძალადობა მშვიდობიან მოსახლეობაზე. მადლობა. თქვენ უსმენთ გიორგი მომლაძეს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მარნეულის შტაბის ხელმძღვანელს. აი თქვენ ახლა კადრში ცხედავთ, რომ ადგილზე არის მოსული სასტრაფო დახმარების ჯგუფი და გამოკვლევა უტარდება ახლა დაზარალებულს. ადგილზე ასევე არის პოლიციის წარმომადგენლები მოსული. ახლა კი შევეცდები, რომ გავესაუბრო მარნეულის მერობის კანდიდატს. გამარჯობა ბატონო ელდარ. რადიო მარნეულის პირდაპირ ეთერში ვართ. თუ შეგიძლიათ, რომ გვითხრათ, როგორ შეაფასებთ უფრო სწორად აი დღეს აქ მომხდარ ფაქტს და ზოგადად როგორ მიმდინარეობს არჩევნები მარნეულში? თქვენ თვითონაც ხედავთ აქ ახლა, ხედავთ ამ ყველაფერს. დღეს ზალადობის გარდა არაფერი არ არის ამ თავრობისგან. არამარტო კიზლაჯროში, ყველგან, ყველა უბანზე, სოფელ ალგეთში, კაცა დაადგა თავზე, შეგდით, ამორჩევეს, რომ გინა ქანანომაროვი არის თქვენი სოფლელი, თქვენის და უნდა მისცეთ 51 ხმას, აძალებენ ამორჩევეს და უნდა მისცეთ, უნდა დასრულდეს ეს ყველაფერი და უნდა მორჩეს ეს ზალადობა. გასაგებია, მადლობა. თუ შეიძლება აზერბაიჯანულ ენაზე რომ გვითხრათ, აზერბაიჯანულ მსმენელს რომ უთხრათ, რა მოხდა ახლა აქ და აი ახლა როგორ ელოდებით მოვლენების განვითარებას? Biz bugün Kızılhaz'da gelmiştik. Kızılhaz'ın kendinde bizim nümayendemiz, partiyanın nümayendesiniz. Kızılhaz'ın majoriter deputatı Sovdarov gelip burada ona fiziki tesir gösterip onu dövüp ve ona hayat gösterip. Onun şahidi de burada bizim gözümüzün kabağındadır. Skor komuş gelip ve tazili yardım gelip. Biz polise ve tazili yardıma gelip tavşırmış. Demişik. Özü Çovdarov'un özü ise buradan kasıp gelirdi. Sadar ise hala çoğu idarovi kaktu aralara amış ya sıkıp informasiya. Datova adgili tu polisiya şiari kadar. Çoğu idarovi. Çoğu idarovi amçuta ta arıbi kofi baka gayitsa. Arıbi çit sadar. Madloba. Konus mendit Marne Ulis Merobis Kandidat. Sertiyen nacionaluri mozdraobidan. აი მე შევეცდები ახლა თვითონ შიგნითაც დაგანახოთ როგორი მდგომარეობა არის უბანზე. ეს არის 52 საუბნო საარჩევნო კომისია და როგორც დაზარალებული აცხადებს, სწორედ აქ ცდილობდა ჯეიხუნ ჩოიდაროვი ეგრეთ წოდებული კარუსელის დატრიალებას და ისეთი პირების მოყვანა სუბანზე, ვისაც არ ჰქონდა ამის უფლება მოსილება. აი კადრში ხედავთ, რომ ადგილზე არის მობილიზებული სასტრაფო დახმარების ჯგუფი და აი ახლა თქვენ ხედავთ, რომ ეს არის ზაურ დარგალის კუთვნილი ავტომობილი და სავარაუდოდ დარგალი მოვიდა ადგილზე. არც შეიძლება ის უბრალოდ გაივლის და აქ არ გააჩერებს, მაგრამ ეს ზაური დარგალია. მიეშვა გოდო ახოსი.
მიხედავთ რა გარგალი არის ახლა მის სიტუაციის განმუტაფება რა გადავთ ახლა გადაიყვანეს დაზარალებული სასტრაფო დახმარების მანქანით. როგორც ისაცხადებს ყიზილაძლოს კანდიდატმა ის მას ფიზიკურად გაუსწორდა მას შემდეგ რაც აღკვეთა სამართალ ესე ვთქვათ გამოავლინა სამართალდარღვევის ფაქტი როგორც დაზარალებული აცხადებს ადგილზე ყიზილაძლოს მაჟორიტარ კანდიდატს მოჰყავდა ისეთი პირები 58 საარჩევნო უბანზე ხმის მისაცემად რომელთაც არ ჰქონდათ აქ ხმის მიცემის უფლება ხოლო მას შემდეგ რაც ეს ფაქტი დააფიქსირა ყიზილაძლოს მაჟორიტარობის კანდიდატმა ის გაიყვანა გვერდზე აი როგორც ჩვენ გვაჩვენან კადრში აი ამ მანქანების იქით გაიყვანა ეს პიროვნება და ფიზიკურად გაუსწორდა როგორც მე დავაკვირდი მას ჰქონდა დაზიანებები სახის არეში აი ახლა კი აი ამ მანქანაში იჯდა ზაურდარგალი რამდენიმე წუთის წინ მაგრამ ისე თქვა ზაურდარგალი არის მოსული ადგილზე მონა ივანიშვილის მონა შენ ხარ ივანიშვილის მონა რაში გამოიხატე შენ საქციელზე გამოიხატე რომ დადიხარ დავალები ჩვენი წარმოადგენის წემს აცემნები შენ გარემოში მიდის შენ ხარ პროვოკატორი შენ ხარ პროვოკატორი შენ ხარ შენ ხარ კანდიდატი
Sen kavdi ben sen diye bana ne var dedi? Sen bana garip komando. Sen bana mona. Suzi da çavuri kalsın. Sus hadi. Sen iyi kalın bagi si parvim. Bagi sen de alalım. Arma interesel söyledi gibi çok asıl. Arma interesel. Sen ne kalsa kartonu tutarı. Suzi parlamentari kalsın. Pasuk sakıp mali. Pasuk. Sikidan ver kamu kalsın. Kriminali de kamu kalsın. Mona kalsın. Polis mona. Suzi parlamentari. İmitör eser işeni. Çeni parlamenti istevri. Yani kriminali. Sen kar kriminali. Raşi kamu ikatı. Çeni damşı kamu ikatı. Hakele var benim kladi şey. Pasuk sakıp mali. Normal üretim. Seni takip edin. Seni takip Senin Dagavalis midiro problema. Aravin ar damavo. Shans takme senasi. Kriminali qarshi. Shen klavdi me shans tsintadeta. Sheni davalebis tsvandeme. Pasuk sage pamal. Litsitro Arneuši. Ra. Dges. Ra. Tsageb tarcheu. Rogor tsinade. Ai rogor khalki tsvlelo. Aravin arpe. Kho. Aravin. Tadi davidi ge qvelgan. Ertiani 4-tro gadaaketa 300 pamovi paretubanze. Sheni davalebis gadaaketa ve gedotiana. ინტერესებს ბატონო ზაუ რა ქვარც? ესე იგი, ეს კაცი არის ჩვეულებრივი პროვოკატორი, თავის ბანდასთან ერთად დადის უბნებზე
მარნეულში არჩევნები შვიდ გარემოში მიდის. დღეს ჩვენ საღამოს ნახავთ იმას, რა შედეგიც დადგება, ვინ გაიმარჯვებს მარნეულშიც და მთელ საქართველოში. და ესეთი ბანდები რომ დადიან ახლა პირდაპირ სააკაშვილის მხრიდან აქვს აღებული, მიღებული დავალება, რომ მოაწყონ პროვოკაციები ყველგან. თავისთავად მარნეული არის ამ პროვოკაციებისთვის ერთ-ერთი ეპიცენტრი. ეხლა დადიან და ეს თავის დავალებებს ასრულებენ. ჩვეულებრივი ბანდა, ჩვეულებრივი პროვოკატორები არიან ესეც. ეგ არის სიმართლე. ახლა რააცა თავის პროვოკაციებზე რომ მიდიან და ეხლა ცდილობენ რომ შექმნან თურმე რომ რაღაცა ხდება მარნეულში. ეს არის სრული სიცრუე. ასეთი არაფერი არ ხდება, მშვიდ გარემოში მიდის ყველგან. რამე დარღვევა თუ სადმე იქნება, არსებობს შესაბამისი უწყებები, არსებობენ, ვინც გააკეთებს ამაზე რეაგირებას. ეს არის რეალობა. აი ნახეთ, კარგად მომზადებული ბანდა არის, იციან კონკრეტული დავალება აქვს, იციან სად რა უნდა ითქვან. აი ნახეთ რა, მომზადებული, ჩამოყვანილი და მარნეულზე აკეთებენ აქცენტს. ბატონო ზაუ, საავადმყოფოში გადაიყვანეს ერთ-ერთი ადამიანი დამკვირვებელი. მე უბრალოდ მაქვს მაგის უფლება და უბრალოდ დავდივარ, უბრალოდ მოვედი და დავინახე, ჩამოვედი და ახლა ესენი სხვადასხვა უბნებიდან შემოდის ახლა ინფორმაცია რა. მიდიან ერთი უბანი, მეორე უბანი და ცდილობენ რომ პატარა-პატარა ისრი პროვოკაციები შექმნათ, რომ რაცა დიდი ხდება. 2012 წელს ზაური დარგალი იყო ჩემი აქტიური წევრი. კარგი რა. ზაური დარგალი იყო. არიყო. რატო ხვენი? აქტიური წევრი ქუთიანის საიჭი. ივანიშვილის ძინავდე მუშაობდი. არის მუშაობდი. ზონდერო არიყო ყველა თავრობის. შენ ტრენინგი როდის ჩაგატარეს ესენი თავის ბანდის ტრენინგები. ბატონო ზაუ, ერთი პიროვნება გადაიყვანეს საავადმყოფოში. თქვენ კი აცხადებთ, რომ ძალადობრივი მდგომარეობა არ არის. როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? ეხლა რა რაც მოხდა, როგორც მოხდა, მაგაზე ასობობს შესაბამისი უწყებები და გააკეთებენ რეაგირებას. ესენი მან ნახეთ, აი რაღაც ცდილობენ რომ შექმნან ეხლა დიდი რაღაცა ხდება. ეს არის ჩვეულებრივი მომზადებული პროვოკატორების ბანდა. მურლაძის თავმჯდომარეობა დადიან, აი რაღაცა არასამთავრობო მაისური აწვია, მაგრამ მაგის უკანდას ნაცების მაისური. შიგნითაც მათნაცების და ჩვეულებრივი ნაცნობი. მარნეულის ნაციონალური მოძრაობის შტაბის ხელმძღვანელი არის მუმლაძე. ხო, მაგრამ შტაბის უფროსი რატო დადის არასამთავრობოს მაისურს? კითხეთ მიდით, აბა. შტაბის უფროსი თუ არის საქართველოსთვის არასამთავრობო დარეგისტრირებული ორგანიზაციის მაისურს რატო დადიან ეს შტაბის უფროსები? კითხეთ და აბა ნასეთქვია. თავის ახლა თავისი არხები ახლა რო ყავდა რა ასწილობენ შეკნა, არაფერი არ გამოეხება. მარნეულში მინდა რომ მთელი საქართველო იცოდეს ახლა რადიო მარნეულ ფუყურებს ყველა რა. მარნეულში შვიდ გარემოში მიდის არჩევნები, არსად არანაირი პროვოკაცია არ ხდება. აი აქ უბრალოდ თავისი ბანდები დადიან და ცდილობენ რომ რაღაცა პროვოკაციები შექმნა. რაც არის სიცრუე, არ არის სამართლი. მადლობა ბატონო ზაუ. ქვენოსანთ ახლა ზაურ დარგალს, აი ადგილზე ხედავთ როგორი არის მდგომარეობა. აქ შეკრებილია სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენლები. ადგილზე ხედავთ რომ მოსული არის მარნეულის მაჟორიტარი კანდიდატი ზაურ დარგალი. აქ მეორე მხარეს კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან შეკრებილები. როგორც ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი დამკვირვებელი აცხადებს, მას თავს დაესხა იზლაკოს ადმინისტრაციული ერთეულის მერის მაჟორიტარობის კანდიდატი. დაზარალებული საავადმყოფოში გადაიყვანა უკვე სასამართლო დახმარების ბრიგადამ და ეხლა ესეთი არის აქ ვითარება. სუსის არჩეული ბანდი ეს არის მიმდინარე პროვოკაცია, რომ პირდაპირ მიიღეს დავალება სააკაშვილის მხრიდან, ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მხრიდან, რომ ეს უბნებზე იარონ. აი ნახე, მთავარი ნაციონალებს იგებს, ჩვენ ყო არ გვიღებს ახლა. აი დადიან უბნებზე და აი რა ასე პატარა-პატარა პროვოკაცია მოაწყო, მაგრამ მე მინდა ხვა. მე მინდა მარნეულელებს. ეს არის
Tema rasheyi cite, ekla kargat momzade va ekanerdis intervyus vazhdeta. Dobri animatsia. Tema imashi. Tema imashi. Mai kargat momzadebuli bitadia, ra? Kargat momzadebule, rats ari mtavari, ra? Konkretulat vitsian sadra gaaketon. Zalya kargat momzadebulebi ari. Tema suze ari mere organ daudi. Organ daudi va chovulebi. Ekla. Ekla, ai nakhedi, nakhedi es arian eseni, ra? Es arian eseni. არის წარსული ტერორი პროვოკაცია არის წარსული საქართველოს ჭირდება ჯდობა საქართველოს ჭირდება სტაბილური განვითარება და დღეს ჩვენ გავიმარჯვებთ და საქართველოს განვითარდება უფრო გაძლიერდება და ესეთი ბანდები პროვოკატორები წარსულში დარჩება მადლობა აი ხა უსმენდი თახმედიმა პროვოკაცია ძალ დარგავს Ай майму ли вирта да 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 да
ჩვენ ყველა პროფკა, პროფკა, ძინა არის პროფკა. ყველა პროფკა ხარ. მოდი, საუბრობ გადა. ძინა გადავიდე. ძინა გადავიდე. ძინა გადავიდე. როგორ სტობილია? ჩვენი პირველი მოვიდა ეს პროვოკატორი ეგრეთ მე ცხვა შემოგვიერთე შეგახსენებთ რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით მარნეულში სოფელ ყიზილაჯლოში 52 საარჩევნო უბანზე სადაც რამდენიმე წუთის წინ დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი როგორც ერთიანი ეროვნული მოძრაობის დამკვირვებელი აცხადებს მას თავს დაესხა ყიზილაჯლოს ადმინისტრაციულ ერთეულში მაჟორიტარობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან და მას ფიზიკურად გაუსწორდა მას შემდეგ რაც ეროვნული მოძრაობის დამკვირვებელმა გამოავლინა რამდენიმე სამართალდარღვევა, კერძოდ კი მოქალაქეები, რომლებიც კერძოდ კი მოქალაქეები მოყავდა როგორც ისაცხადებს ყიზილაჯლოს მაჟორიტარ კანდიდატს და ხმის მიცემას ცდილობდნენ ისპირები, ვისაც ამის უფლება არ ჰქონდა. დაზარალებული გადაყვანილია უკვე საავადმყოფოში საცხობად ახმარების ბრიგადამ ჯგუფმა გადაიყვანა და ეხლა ხედავთ რომ გზა გადაკეტილი არის ამ ეტაპისთვის ადგილზე და შეკრებილია როგორც ერთიანი ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები აი ეს კი ხედავთ თქვენ ზაურ დარგალს რომელიც უკვე ტოვებს ადგილს ის მას შემდეგ დატოვებს ადგილს უფრო სწორად რაც კომენტარს გააკეთებს მედიის წარმომადგენლებთან აქ არიან სამართალდამცავი უწყებებით მოსული კასიო გაგვიახე რაბას ჩვენ და მოხდეს სვანაირი რეაგირება კაცო ყვირილი რა ლაშა ვიცი დაატოვეთ საჩი ბარში მოიდა ლაშა ლაშა სახში გიზის კაცო ვინ და იცით რა მოხდება თქვენ აზიანა აი გადაგეთ მოძრაობა და ეს ფენა გეთ პასუ დასწრება მადგომში პირადად მე დაგაგები აი გეუბნები გვა ჯერ არავინ არ აი საჩი ერთად გავახეთ იმ გავახეთ პოლიციას და მე ვაქ ის ფელა ჯერ დავაწყალეთ სიტუაცია აი რა თამა უკვე რეაგირება მოხდენილია და მიმდინარეობს აი რა ნებს მოდი მოდი შევიდა რა გადაგა არა ჯერ მოვატრო
Zaur Dargalma, როგორც ჩანს, მიდი, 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 გაიარე. Это уван Штайца. Ай, ახლა გახსნეს გზა სამართალდამცველებმა. Да უკვე არის შესაძლებელი. Гала. Цамо, цамо. Რამდენიმე წუთის განმავლობაში გადაკეთილი იყო ეს გზა. Убнис шигнит არის დაპირისპირება. არ შეგვიდეთ მოქალაქეები შიგნით რიგის არეში რა ხდება?
არ შეიძლება, არ შეიძლება გამიჩნდება კაცო. აგი რა მე მე რა ჟურნალის რამბოში მე რა გადავა. აი დამშვიდი რა ხდება გაგვაკვირი. რა შეიძლება რა შეიძლება რა შეიძლება რა ხდება გაიხედე უკან ამბა. მოხედავ რომ ვიღებ რა მოხედავ. გადაიდი გადაიდი არა ერთი ცოტა გიჟონ პრესა საერთოდ შეშოვება მაგრამ აი შედი რა დამშვიდა რა მისა არა ფერგავია მაშინ შეგვიშვით ბატონო აი ფერგავი რა შეიძლება სამი არაფერი არ შეიძლება და ვერ ხვდები ერთი წამს და აი შესაძლებელი არა არა ვერტარდება გადავხედე შესაძლებელი კარი ბლოკირება არ მოახდინა არ ჟურნალისტებს არა გამიზუჩა. გასაგებია ბატონო, უბრალოდ რო შეგუშვათ და ნახოთ როგორი მდგომარეობაა შიგნით. პარალიზებული გახდება მუშაობა. როგორ დაკეთდა? არ ეს გამო არ კეთდა. არ მიგოცება გააგზავნა. და საარჩევნო კომისიის თანამდებობა არის შიგნით. პროცესი, მერკე საარჩევნო პროცესი. გადაიწყო. ამადარე, ამადარე. გადავიწიოთ რომ ამომჩეველს კონდა მერე კარებში ვიდგებით მოგაიწეს რა გამოკეთდა. ჩოკეთ რა შეგვიძლია. მე არ ჩამიკეთე. ბატონო ისაკი აქვს. ვარ ირაკლი. ირაკლი. რატომ მიდიხართ პოლიციაში? ის წევრა მოაფინა ჩემზე ძალადობა, რომელიც აყალბებდა. ისე უშვებდა ამორჩეველს რომ არ გაატარა რეგისტრაცია. მეორე ჩედი და ეხლა დღესებით ვერ გამაძევებენ, უბრალოდ მოხდა ძალადობა კომისიისევე. აი რა რატომ მიგოხართ ეხლა? რატომ დავაკეთე? იქ ხარ და გამო. სამართლოში გავაკეთებ ყველაფერს. აა გაგვიცენ ისალენ. ირაკლი. ირაკლი. აა პოლიციის განყოფილებაში გადაყავთ ეხლა. ერთ-ერთი მომარგენელი ცენტრალურ საალკო საარჩევნო კომისიაში. და ცესკო სამჟომარე აქ არის. აკეთ. აა სამართლოში გადაწავთ ეხლა. ირაკლი, რატომ გადადიხარ სამართლოში? ტელეფონი ვის წარმოადგენთ ჩვენ? რომელ პარტიას წარმოადგენთ? არ ვიცი რომელ პარტიას. რა არიცით რო ანუ საიდან ხართ თქვენ? რა საკუთარ რა ორგანიზაციაა? შევეცდები რომ მარნეულის საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენელს გავესაუბრო, როგორც წეხან შევნიშნე ის აქ არის, მაგრამ არ ვიცი კონკრეტულად სად. ხიძე როგორ ხიძე განოიცეს ხომ დაინახა ხიძი და მომგან ეს ნუ რომელი ქალბატონოვანი თუ შეიძლება რომ გამოხვიდეთ კომენტარი გააკეთოთ.
გარკვეული დაპირისპირება იყო ამუბანზე დილიდანვე აცხადებს ერთ-ერთი დამკვირვებელი რომ მასზე იძალა და ქართული ოცნების მაჟორიტარმა კანდიდატმა ხოლო ეხლა რამდენიმე წუთის წინ ნახეთ რომ კიდევ ხმაური იყო და ოლქის წევრი გადაიყვანეს პოლიციის განყოფილებაში რა კომენტარს გააკეთებთ ამ პოლიციის განყოფილებაში არ გადაიყვანეს ისწავიდა ჩვენების მისაცემად აქვს რაღაცა გარკვეული პრეტენზიები თუმცა მე ხა ორივე მხარეს მოუსმინე მასაც მოუსმინე და თვითონ კომისიის წევრებსაც კომისიის წევრები ადასტურებენ რომ ბატონი ირაკლი ქოლაძის მხრიდან იყო ფოტოვიდეო გადაღების წესების დარღვევა ის უღებდა უშუალოდ სამაგიდო სიებს და პირად მოხდა რომ გითხრათ ლაივში ვართ ქალბატონო რომ გითხრათ პირდაპირ ეთერში ვართ და მოხდა ირაკლი ქოლაძე არღვევდა თავად ფოტოვიდეო გადაღების წესს და უღებდა სამაგიდო სიას რაზეც კომისიის წევრმა მიუთითა რომ ამის გაკეთება არ შეიძლებოდა, მოვიდა ჩეხლა შემოხლა. მერე ირაკლი თქვა რომ ფიზიკური შეურაცხყოფა მომაკეთა. ფიზიკური დაპირისპირება იყო ადგილზე უბანზე. არ ყოფილა, მე თვითონ ჩავდექი მათ შუაში. და წაყვა ირაკლი ქველაძე წესებს ვინ არის ირაკლი ქველაძე არის ოლქის წევრი პოლიტიკური პარტია გირჩიდან და შესაბამისად არ შეიძლება სამაგიდო სიების გადაღება ის პირად მონაცემებს შეიცავს და ამის გაკეთება არ შეიძლება რაზეც მიუთითა კომისიის წევრმა თუმცა ირაკლი ქველაძე ამბობს რომ ტელეფონი წამართვაო და იძალა და ჩემზეო მე ამ ფაქტს არ შეცდები ვარ როგორც ქველაძე ამბობს სამართალდამცველები რეგისტრაციის გარეშე ადგილზე სამართალდამცველები მე მანამდე რა მოხდა საერთოდ რატო დაიწყო დაპირისპირება და თავარი ბრალდება დაპირისპირება კენჭის ძრა მიმდინარეობს შიგნით არავითარი დაპირისპირება ამ წუთას არ ხდება ჩვეულებრივად ხდება ამჩვეულები დააძლევენ ხმას მე როდესაც პირველად მოვედი არც მაშინ არ შევსწრები ვარ დაპირისპირების ფაქტს უბრალოდ მომიყვნენ ასე მოხდაო ერთ-ერთმა დამკვირვებელმა დამირეკა და რეაგირების მიზნით მოვედი შენობანზე დაპირისპირებას მე არ შევსწრები ვარ და თავმჯდომარეც უარყოფს ამ დაპირისპირებას. ფიზიკურ დაპირისპირებას ისაუბარი, ან დაპირისპირებას აქ ადგილი არ ჰქონია. მე არ შეგვიძლია. ნაციონალური აზრები ამ კლინიკაშია გადაყვანილიო, ფიზიკური დაპირისპირების შედეგად. ასე ამბობენ ისინი. თუმცა ინფორმაცია არ მაქვს ეს ინფორმაცია. ანუ პირველადი დახმარება არ მარება მაშინ ადგილი. კი ბატონო, მე როცა პირველად მოვედი ერთ ნახევარსაათის წინ, სწორედ მაშინ მოდიოდა სასტრაფო ამ ქუჩაზე. ტელეფონი გაქვს. და სულ სხვა მისამართზე მიდიოდა მინდა მე არ ვიცი ახლა ახედან წაიყვანა ადამიანი სხვა მისამართიდან ხო ამას მაშინ დავაზუსტებ გავარკვევ დავუზუსტებ რა ტიპის დარღვევა თქვენ რომ შევაფასოთ რა ტიპის დარღვევა საუბარია იმაზე რომ ერთი და იგივე პიროვნება ორჯერ მისახვა და მესამეთაც ცდილობდა და ამ დროს დაიწყო ეს დაძაბულობა ის იცინეს ახეზე თუ წარმოგვიდგენთ ფაქტს რა საფრთხეა ჩვენ შესაძლებელი რეაგირებას მოვახდეთ თავი გამოცი ვიცი დამდო ინჯეს თავი გამოცი არა ეს იყო სულ ერთი წუთი იმიტომ რომ შიგნით ხალხი შედიოდა და კიდევ უფრო მეტი დაპირისპირება არ მოხდარიყო უბანზე ანუ ადეკვატური რეაგირება ჰქონდა შესაბამისად პროპორციულად იმოქმედა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაიძრა უბნის შენობის კიდე და შესაბამისად ეს იყო ის უფრო მეტად შეაფერხება მე პროცესი ანუ დაბადების საფუძველი იცით რა, ეხა ეს ზედაპირულად მე თქვენ ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამას ჭირდება ფაქტები, ამას ჭირდება განხილვა, მოკვლევა და მე შესაძლებელი გადაწყვეტილების ეხლა პროცესი ვერ გაჩერდება, უნდა დამთავრდეს ბოლომდე, იმიტომ რომ ამოცეულების ხმები არის ძალიან მნიშვნელოვანი, შესაბამისად თუ იქნება ფაქტები მოკლევის შემდეგ მივიღებ შესაძლებლობა. და იმის აქვს საჩივარი დაიწერა უკვე. ბატონო? საჩივარი დაიწერა თვითონ უბანზე ამ ფაქტებთან დაკავშირებით. საჩივარი ფიზიკურად მე არ მინახავს, სავარაუდოდ არ დაწერილა, ამიტომ ვიძახი რომ ფაქტები უნდა დაიდოს და შესაბამისად ფაქტები შესაბამისად შეიძლება მე ერთჯერობა. ბატონო, შეიძლება მაგნეულის თქვენ უსმენთ თანი ილურიძეს, მაგნეულის 22 საუკუნის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს, რომელმაც გააკეთა განცხადება 52 საუბნო საარჩევნო კომისიასთან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. აი ახლა კიდევ შევეცდები გავესაუბრო გიორგი მომლაძეს. გიორგი, რადიო მარნეულის პირდაპირ ეთერში ვართ. თუ შეგიძლია გითხრა, როგორც ვთქვით, გირჩის წევრი საარჩევნო კომისიაში ასევე გადაზალადობის ფაქტი, როგორც მე მივხვდი და ის წავიდა პოლიციაში განცხადების დასაწერად, მე მეტი დეტალი არ ვიცი, სამწუხაროა რომ ეს უბანი პრაქტიკულად აღმოჩნდა ესე ეპიცენტრში ამ დაძაბულობის და ნახოთ პოლიციაშია გადაყვანილი ეს პიროვნება. რა გეგმები გაქვთ ახლა? ანუ აგრძელებთ შემო, ანუ სამართლებრივი რეაგირება უნდა მოხდეს ფაქტთან დაკავშირებით აუცილებლად და რა როგორ იქნება ნახავთ. მადლობა.
ქვეყნის მენეჯერ გიორგი მომლაძეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაგნიტოლის დაბის ხელმძღვანელს. აი ამირან გიორგაძეც არის მოსული ადგილზე. ბატონო ამირან, გამარჯობა. რადიო მარნეულის პირდაპირ ეთერში ვართ. რატომ გადაწყვიტეთ აქ მოსვლა? რატომ გადაწყვიტეთ? შეადო ხარ. მე ჟურნალისტი ვარ, ვაშო. გასაგებია უბრალოდ დაპირისპირებასთან და ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერები აქ პროვოკაციებს აწყობენ და მოვედი ამ გასაგებად. ამირან გიორგაძე არის მოსული. ამირან გიორგაძე ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერები აქ ხელს უშლიან, პროვოკაციებს აწყობენ ჩვენ დეპუტატებზე. როგორც ამირან გიორგაძე ამბობს, აქ მოვიდა მხოლოდ ამის გასარკვევად. რაში მდგომარეობს ეს დესტაბილიზაცია? მოგვიყევით, როგორ დაიწყო? არ ვიცი, არის მიჩი ყავდა და გარდა რა ხდებოდა? ფიზიკურად დაუპირისპირდება? ხელები ფიზიკურ დაპირისპირება არ ქონია ადგილი, არა. აბა მაშინ სასტრაფო რა თქმა უნდა არ ქონია? გვერდზე გადადი. არ ვიცი, არა. ამ დეტალებს მე ვერ მოგაწვით, არ ვიცი. გამობძანდი გვერდზე, გამოდით. ერთი წუთი რა. არ ვიცი, სხვადასხვა პირები ერთმანეთს შეხვდებიან. ეხლა სვეტი თქვი აქ მოს, სვეტი თქვი. როგორ რაღაცა ხდება? არაფერი. ცოტა უკან დაიწიეთ. უხედავ თუ სიშვიდე. ნაციონალური მოძრაობის წევრები ისდებენ რალს კონფედერაციის მაჟორიტარების კანდიდატს, რომანი ძალა და ფიზიკა ნაციონალური. ვერ დაწყო. მე მაგაზე გავაკეთე. რომ მე პირიქით ამას ინფორმაცია, რომ ჩვენ ხარდამჭერებზე ძალადობენ ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერები და აქტივისტები და აგენტებია. მე ახლა მოვიდა, ხო? აი ესენი აქ არიან და აკითხეთ მას. თუ ეს ესაა. მე კონსულენტ თავრიან გიორგაძეს მარნეულის საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატს ქართული ოცნებიდან. სიმშვიდეა, სიწყალე და მივცეთ საშუალება ამორჩევას გააკეთოს თავის არჩევანს. აი მოუწოდებს მოქალაქეებს, რომ დაიშალონ ადგილიდან და მისცენ ამომრჩევლებს 7-15 წელს უფლება. როგორც გიორგაძე აცხადებს, მისი ინფორმაციით არა ქართული ოცნების წარმომადგენელი დაესხა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს თავს, არამედ პირიქით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დაესხა თავს ქართული ოცნების წარმომადგენელს. თქვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციის წარმომადგენლები არიან ასევე აქ მოსული. ასევე არიან არიან ის ამომრჩევლები, ვინც შევიდა უბანზე. ხო, თუ დატოვოთ სამჩვენებლის მიმდებარე ტერიტორია, რომ გონი იქნება ესეთ რაღაცა ხდება, სინატოში არაფერი არ არის. აი ქართული ოცნების წარმომადგენლები ახლა ტავებენ 58 საარჩევნო უბანს. აქ ლავრჩებიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. აღსანიშნავია, რომ დაახლოებით 12 საათიდან დაიწყო დაპირისპირება 58 საუბნო საარჩევნო კომისიაში. აქ იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, აცხადებს, რომ მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. პოლიციელებს თხოვრობ.
პოლიციის უფრო სადიო აფრიკო სადიო იქ წავიდა წავიდა ამიტომ აი აქ არის Bubnis territoriis datoveba ixo da qarisi rom avi de tu ar მოსიმო არა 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 იმიტომ რომ ფაქტიურად საარჩევნო პროცესი ფერხდება, საარჩევნო პროცესი რო არ შეფერხდეს, ეს არის უბრალოდ ჩვენი ვალდებულება და ამის გამო უნდა მოუწოდოთ მოქალაქეებს რომ გადაიწიონ მინიმუმ 100 მეტრის მოშორება. მუხლი გამიმატეთ, რა მუხლით არის დაწყებული. კარგით, კარგით, რაზგულის ხო? საარჩევნო ისა რა ქვია? ხელიშე, კი ბატონო. დაზარალებულს რაც შეეხება, აქვს თუ არა მას მიყენებული მძიმე დაზიანებების ხავლის როგორც. როგორც მეუნებიან, მე თვითონ არ მინახია დაზიანებები არ აღინიშნება. თუმცა არ ვიცი გადაჭრით ვერ გეუბნები. საავადმყოფოშია გადაყვანილი. კი ბატონო. კი ბატონო. თქვენ სახელი და გვარი გვიცხარი? რუსტამი ესელია. გადავიდეთ. ეხლა გადავით ბიჭებო, მოგეხმარეთ რომ ეს მოქალაქეებისგან ტერიტორია გაიწვიეს. აი, ფულზე არის შემოსული პოლიციის წარმომადგენლები. რომ მოხდეს სიტუაცია, რომ გადაიწიო რა ტერიტორიიდა, რა სულ ყველა ბიჭებო. აი, სავალი ნაცნობი. მოქალაქეებს მოუწოდებენ რომ დატოვონ საარჩევნო უბნის ტერიტორია. ხონიოშელია მომარნეულის პოლიციის უფროსმა მოქალაქეებს მოუწოდა რომ ადგილი დატოვონ და განთავისუფლონ საარჩევნო უბნის ტერიტორია. მახსოვს შევახსენე დამწუხი ვითარება ნომერ 52 საარჩევნო. რადიო მარნეულის გამომწერებს შევახსენებ რომ 52 საუბნის საარჩევნო კომისიასთან ვითარება დაახლოებით 12 საათისთვის დაიძაბა. ნაციონალური მოძრაობის დამკვირვებელი უბანზე აცხადებს რომ მას ფიზიკურად გაუსწორდა ყიზილაძის ადმინისტრაციულ ერთეულში მერის მაჟორიტარი კანდიდატი ქართული ოცნებიდან. მას შემდეგ მოხდა დაპირისპირება, როგორც დაზარალებული ამბობს, მას შემდეგ მოხდა დაპირისპირება, რაც რამდენჯერმე დააფიქსირა არჩევნების გაყალბების ფაქტი, რომ ერთი და იგივე პიროვნება ორჯერ აგდებდა ბიულეტენს, ხოლო მას შემდეგ რაც მესამედაც გადაწყვიტა და სცადა ხმის მიცემა, ის მან დააფიქსირა აღნიშნული ფაქტი. ხოლო აღნიშნული ფაქტის დაფიქსირების შემდეგ ქართული ოცნების წარმომადგენელმა ის გაიყვანა უბნიდან გარეთ და ფიზიკურად გაუსწორდა. აღსანიშნავია, რომ ერთიანი ეთნოლოგიური მოძრაობის წევრი ახლა გადაყვანილია საავადმყოფოში და მას უტარდება გამოკვლევები, როგორც აცხადებენ აქ სამართალ დასავლეთ ყოფების წარმომადგენლები, გამოძიება უკვე დაწყებულია არჩევნების დღეს არჩევნების ჩატარებაში ხელის შეშლის მუხლით. Thank you.
Ამ ვითარება თავის შვიდი ჩვეულებრივი ჩემი ძლიამის და გაუშვით ერთი უკვე ხო მე რა თქვი მაგრამ არავის ამის Ჯაბა, მაგ დიდი ძალა, ჯაბა. Nasıl kat? Gazı kavun, daka. Rata çoğul rejimşi gagrızeldes. Sağır çemno proces. Çavuk kısım. Sami, bu kanunda bir müddet kolay varıyor. FM სიხშირეზე 96.9 და ასევე შეგიძლიათ თვალყური გადავნოთ ინტერნეტ ვებგვერდის საშუალებით მარნეული FM.g. როგორც გვაკითხარით, აი ახლა ესეთი არის მდგომარეობა ამ ეტაპზე. სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენლებმა ადგილი გაასათავეს და ცდილობენ, რომ ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდეს საარჩევნო პროცესი.